2007 წლის 6 ნოემბერს სტრასბურგის სასამართლომ საქმეზე ფაცურია საქართველოს წინააღმდეგ მიღებულ ვერდიქტში ერთხმა დაადგინა, რომ ფაცურიას წინასწარი პატიმრობა უკანონოდ შეეფარდა და მის მიმართ კონვენციის მეხუთე მუხლის მესამე პუნქტი დაიღვა. სახელმწიფომ გია ფაცურიასთან 3670 ევრო წააგო. ფაცურიამ 2001 წელს პრივატიზაციის გზით სადაზღვაო კომპანია შეისყიდა. მან ვალდებულებების სახით საწესდებო კაპიტალის გაზრდა და კომპანიის ვალების დაფარვა აიღო. თავრობამ ჩათვალა, რომ ფაცურიამ ვალდებულებების შესრულების დროს საბუთები გააყალბა. პროკურატურამ მას თაღლითობის მუხლით 2004 წელს ბრალი წაუყენა. ფაცურია ციხიდან გამოსვლის შემდეგ საცხოვრებლად ისრაელში წავიდა, რადგან ფიქრობდა, რომ სახელმწიფოს მხრიდან შესაძლოა პრობლემები შექმნოდა. მისი ჩაწერა სკაიპით მოახერხეთ. ფაცურია მიიჩნევს, რომ ციხეში უდანაშაულოდ იჯდა. იმიტომ რომ აბსოლუტურად ფორმალური ბრალდება იყო, არაფრით არ იყო, ასე ვთქვათ, დადასტურებული კონკრეტულად. და მერე სხვათა შორის ეს კარგად გამოჩნდა განაჩენში, საბოლოო განაჩენში, რომელიც ვაკის სასამართლომ გამოიტანა თუნდაც რა. ქართული სასამართლოს საბოლოო განაჩენში მოსამართლე თემურ ტაბატაძემ ის დამნაშავე ცნო, თუმცა მიუთითა, რომ ფაცურიას მიერ განხორციელებული ქმედებით რაიმე ზიანი არ დამდგარა. საბოლოოდ ფაცურიამ ციხეში 5 წელი გაატარა. საბოლოოდ, ესე იგი, პირველი განაჩენით 3 წელი, როდესაც გამოსვლამდე მაყდა 2 კვირა, დამიმატეს კიდე 2 წელი მობილური ტელეფონის სარგებლობით. სტუდია მონიტორი ქართულ სასამართლოში წინასწარი პატიმრობის შეფარდების საკითხით დაინტერესდა. ფაცურიას ამბავით ჩვენთვის ამ კუთხითაა საინტერესო, რადგან სტრასბურგში საქართველო მასთან საქმეს სწორედ უკანონოდ შეფარდებული წინასწარი პატიმრობისთვის წააგო. პატიმრობის აუცილებლობას კი ქართული სასამართლო ასე ასაბუთებდა. ფაცურიას მხრიდან შესაძლოა ადგილი ჰქონდეს სიმართლის დადგენისათვის ხელის შეშლას. შესაძლო მკაცრი სასჯელის გათვალისწინებით ის შეიძლება მიიმალოს. მართალია, ჩვენ წერთ ხოლმე, რომ პირი შეიძლება მიემალოს გამოძიებას, მაგრამ არანაირად არ არის დასაბუთებული, თუ რა ფაქტობრივმა გარემოებებმა შეუქმნა მოსამართლეს პოტენციური გონივრული ეჭვი იმისი, რომ პირი მიემალება გამოძიებას. სასამართლოს თქმით, მხოლოდ და მხოლოდ საფუძვლის მოხსენიება არამც და არამც არ არის საკმარისი იმისათვის, რომ გამართლებული იყოს პირის წინასწარი პატიმრობა. სტრასბურგის სასამართლომაც ფაცურიას საქმეში პირდაპირ მიუთითა. სასამართლო გადაწყვეტილებას უნდა ჰქონდეს უფრო მყარი საფუძველი, რომელიც დაადასტურებდა არამხოლოდ გონივრული ეჭვის არსებობას, არამედ გადაწონიდა ადამიანის თავისუფლების უფლებას. 2009 წელს საქართველომ სტრასბურგში წინასწარ პატიმრობასთან დაკავშირებით საქმე გიორგი ნიკოლაიშვილთანაც წააგო. სტრასბურგმა ქართულ სასამართლოს მიუთითა, რომ გადაწყვეტილების გამოტანისას შაბლონურ ტექსტებს არ უნდა იყენებდეს. ევროპული სასამართლო განსაკუთრებულ წუხილს გამოთქვამს იმის გამო, რომ საქართველოს ეროვნული სასამართლოს მიერ პატიმრობის შეფარდებისას წინასწარ შემუშავებული სტანდარტული ფორმის ბრძანებებს იყენებს. სასამართლო დაეყრდნო და შემოიფარგლა პატიმრობასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებების წინასწარ შემუშავებული და წინასწარ დაბეჭდილი შაბლონებით, მასში ჩაწერილი აბსტრაქტული დებულებებით. ადვოკატ მანანა კობახიძეს ევროპული სასამართლოს მიერ მითითებული პრობლემები პრაქტიკაში არაერთხელ შეხვედრია. ხშირად ვიცით, ეტყობა კიდევაც, რომ უბრალოდ კოპი-პეისტით არის რაღაც ტექსტები განმოტანილი ბრძანებაში, იცვლება მხოლოდ ბრალდებულის გვარი და სახელი, იცვლება საქმის ნომერი და რიცხვი. დანარჩენი, ასე ვთქვათ, რჩება იგივე და, ნუ, რა თქმა უნდა, მუხლები და ასე შემდეგ. ანუ დასაბუთება ავტომატურად გადმოდის, ასე ვთქვათ, ერთი ბრძანებიდან მეორეში და ცალსახაა იქ, რომ სასამართლოს არც არაფერზე უმსჯელია და პატიმრობა არის უბრალოდ გამოტანილი, იმიტომ რომ პროკურატურამ ასე მოითხოვა და ასე ჭირდება ამ შემთხვევაში ბრალდების მხარეს. კანონი აღკვეთის ღონისძიების შემდეგ სახეებს ითვალისწინებს: გირაო, არასრულწლოვანი ბრალდებულის მეთვალყურეობაში გადაცემა, პირადი თავდებობა, სამხედრო მოსამსახურის ქცევისადმი სარდლობის მეთვალყურეობა, პატიმრობა. 2010 წელს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შესული ცვლილებებით კი დაემატა შეთანხმება გაუსრულებლობისა და სათანადო ქცევის შესახებ. წინასწარი პატიმრობა კი სასამართლო მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა შეუფარდოს, თუ არსებობს საშიშროება, რომ ბრალდებული მიიმალება, ან ხელს შეუშლის მართლმსაჯულების განხორციელებას, ხელს შეუშლის მტკიცებულებების მოპოვებას, ან ჩაიდენს ახალ დანაშაულს. ქართული კანონმდებლობის მიხედვით პატიმრობა სასამართლოების მხრიდან უკიდურეს შემთხვევაში უნდა გამოიყენებოდეს. პირველი უნდა აღინიშნოს, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მეხუთე მუხლის მესამე პუნქტის განმარტებისას ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ წყება საქმეებზე განმარტა,
რომ რა თქმა უნდა თავისუფლების აღკვეთა როგორც წინასწარი პატიმრობის სახით უნდა იქნეს გამოყენებული მხოლოდ და მხოლოდ განსაკუთრებული აუცილებლობას და ისიც აუცილებლობისას და ისიც გამონაკლისი სახით მაშინ როდესაც არც ერთ სხვა ალტერნატიული აღკვეთის ღონისძიებას არ შეუძლია გამოიღოს ის შედეგი რომ შესაბამისი პირი გამოცხადდეს არსებით სამართალწარმოებას. სასამართლოს გადაწყვეტილებას კი არა დეპეშას უგზავნიან მხარეებს. იმიტომ რომ იმდენად არასერიოზულია თავისი ფორმით, იმდენად პატარაა, იმდენად დაუსაბუთებელია ეს გადაწყვეტილებები, რომ ნუ აი დეპეშას რო აგზავნი, სადაც სიტყვების რაოდენობა შეზღუდული გქონდეს დაახლოებით ესეთი ფორმატია. იურისტებმა ნინო ხაინდრავამ, ბესარიონ ბოხაშულმა და თინათინ ხიდაშელმა საქართველოში წინასწარი პატიმრობების შეფარდებასთან დაკავშირებული ადამიანის უფლებათა სამართლის ანალიზი გააკეთეს. კვლევის მიხედვით, მოსამართლეები გადაწყვეტილების დიდ უმრავლესობას არასაბუთებენ და შაბლონურ ტექსტებს იყენებენ. მაგალითად, განზრახკვლობაში ბრალდებული ჯალიაშვილის წინასწარი პატიმრობის შეფარდების ბრძანებაში წერია. მოსალოდნელი მკაცრი სასჯელის შიშით, ბრალდებულმა შესაძლოა თავი აარიდოს გამოძიებასა და სასამართლოს. არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ თავისუფლებაში ყოფნისას ზემოქმედებას მოახდენს პროცესის მონაწილეებზე. ქურდობისთვის დაკავებული მოდებაძის მიმართ წინასწარი პატიმრობის საქმეში ვკითხულობთ. არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ ბრალდებული დაემალება გამოძიებასა და სასამართლოს. შესაძლოა განაგრძოს დანაშაულებრივი საქმიანობა, რითაც ხელი შეეშლება საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტების დადგენას. ყაჩაღობაში ეჭვმიტანილი მახათაძის წინასწარი პატიმრობის შეფარდების საფუძვლებში კი წერია. ბრალდებულმა მკაცრი სასჯელის შიშით შესაძლოა თავი აარიდოს გამოძიებასა და სასამართლოს, ხელი შეუშალოს მტკიცებულებათა მოპოვებასა და საქმეზე ჭეშმარიტების დადგენას. მაშინ როდესაც მიმალვის საფრთხის მოტივით პირის აგზავნიან წინასწარ პატიმრობაში, ეროვნულმა სასამართლომ თავის გადაწყვეტილებაში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ძირიძირობამდე უნდა შეისწავლოს პირის ინდივიდუალური გარემოებები, მისი ცხოვრების წესი, აქვს თუ არა პირს სამუშაო ადგილი, აქვს თუ არა პირს პერმანენტული საცხოვრებელი ადგილი, ყავს თუ არა პირს ოჯახი, ყავს თუ არა შვილები, ხელი მიუწვდება თუ არა მას საზღვარგარეთ გამგზავრებაზე, ანუ აქვს თუ არა საერთაშორისო პასპორტი, შეუძლია თუ არა მას და ხელი მიუწვდება თუ არა მას უკონტროლო ტერიტორიებზე, რომელზე გადასვლის შემდგომაც ხელისუფლების ორგანოები ძალიან დიდ პრობლემას წარაწყდებიან იმასთან დაკავშირებით, რომ პირი წარადგინონ მართლმსაჯულების წინაშე. ანუ ყველა ის ფაქტორი, რომელიც მიანიშნებს, რომ პირი მომედებული დამაჯერებლობით მიემალება გამოძიებას, უნდა იქნეს მოძიებული ხელისუფლების ორგანოების მხრიდან და დადასტურებული სასამართლოს შესაბამის ხდომაზე. Парадоксия ისიც, რომ თუ ერთ გადაწყვეტილებაში ბეროშვილის წინასწარი პატიმრობის მიზეზად მოყვანილია ბრალდებული ნასამართლევია, მეორე შემთხვევაში ანალოგიური გადაწყვეტილება ბრალდებულ გაგუას მიმართ მიღებულია საპირისპირო მიზეზით, არაა ნასამართლევი და ნაწილობრივ აღიარა დანაშაული. აღკვეთის ღონისძიებებიდან სასამართლო უმეტეს შემთხვევაში წინასწარ პატიმრობას იყენებს. 2010 წელს აღკვეთის ღონისძიება თითქმის 15000 ადამიანს შეეფარდა. Патимроба ахкотис гонисძიების საერთო რაოდენობის 94% იყო, ხოლო პატიმრობა გირაოდა, გირაო პატიმრობის უზრუნველყოფით თითქმის 100% შეადგენდა. ახკვეთის ღონისძიების სხვა სახეები სასამართლომ უმნიშვნელო რაოდენობით გამოიყენა. Пиради თავდებობა შეეფარდა მხოლოდ 84 ადამიანს. მეთვალყურეობის ქვეშ გადაეცა 5 არასრულწლოვანი ბრალდებული, ხოლო სამხედრო მოსამსახურის ქცევისადმი სარდლობის მეთვალყურეობა 4 ადამიანს შეეფარდა. Საინტერესო ფაქტია, რომ ქართულ სასამართლოს არც ერთ საქმეზე არ უმსჯელია, რატომ არ შეიძლება სხვა, უფრო მსუბუქი ალტერნატიული ღონისძიების გამოყენება. ეს ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი სტანდარტებისა და ქართული კანონმდებლობის დარღვევაა. საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში მითითებულია. Ахкотис гонизиების გამოყენების შესახებ შუამდგომლობის წარდგენისას პროკურორი ვალდებულია დაასაბუთოს მის მიერ მოთხოვნილი ახკვეთის ღონისძიების მიზანშეწონილობა და სხვა ნაკლებად მკაცრი ახკვეთის ღონისძიების გამოყენების მიზანშეუწონლობა. თქვენ შეიძლება მოგისაჯოთ წინასწარი პატიმრობა იმ მოტივით, რომ პროკურატურა თვლის, რომ მიემალებით გამოძიებას, მაგრამ სასამართლო მხოლოდ ამას წერს, რომ არსებობს მიმალვის საფრთხე და მორჩა. Та рити сабуцდება ეს საფრთხე, რითი ადასტურებს, რა მტკიცებულებები არსებობს, რა დოკუმენტაცია არსებობს, ამაზე არაფერი არ არის თქვა. Проблема სახალხო დამცველის ანგარიშიც არაერთხელ მოხდა. 2009 წლის მეორე ნახევრის ანგარიში წინასწარი პატიმრობების შეფარდებასთან დაკავშირებით წერია, რომ სასამართლოები ხშირად იყენებენ ფრაზებს.
არსებობს დასაბუთებული ეჭვი, რომ ბრალდებულმა თავი აარიდოს წინასწარ გამოძიებას და სასამართლოს. გააგრძელოს დანაშაულებრივი საქმიანობა, გაანადგუროს მტკიცებულებები. თუმცა არ არის დასაბუთებული თუ კონკრეტულად რაში გამოიხატება. დასაბუთებული ვარაუდი, რომ ბრალდებული თავს აარიდებს წინასწარ გამოძიებას და სასამართლოს, ან დაემუქრება პროცესის მონაწილეებს. მაგალითად, მე შემიძლია ვთქვა საქართველოს მაგალითზე ვისაუბრო. პირველ რიგში ეს არის მკაცრი სისხლის სამართლებრივი პოლიტიკა. მე ხშირად მომისმენია მიუთითებენ იმაზეც, რომ ვთქვა საზღვრები არის დაუცველი, გარკვეულწილად და პირი ადვილად შეძლებს მიმალვას. და ადვილად შეძლებს თავი აარიდოს მართვსაჯულებას, არ კიდე სხვადასხვა მიზეზები, სადაც მიუთითებენ, რომ ვთქვათ, პირი ხელშეუწყობს ვთქვათ, ან რამენაირად ზემოქმედებას მოახდენს მოწმეებს და გაანადგურებს მტკიცებულებებს. მინდა გითხრათ, რომ ამას ყველაფერს ჭირდება დასაბუთება და მხოლოდ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსიდან ვთქვათ, გადმოტანა და კოპირება იმ დებულების, რომელიც საფუძველს იძლევა წინასწარი პატიმრობის გამოყენებას, ნამდვილად არასაკმარისი ზომაა. წინასწარი პატიმრობის ვადას, რომელიც ახალი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით 4 თვიდან 60 დღემდე შემცირდა, სასამართლო პროკურორის მოთხოვნისთანავე აგრძელებს. უზენაესი სასამართლოს სტატისტიკური მონაცემებით 2008 წელს წინასწარი პატიმრობის ვადის გაგრძელებაზე 191 შესული შუამდგომლობიდან 190, ანუ 99.5%, ხოლო 2009 წელს 100% დაკმაყოფილდა. ევროსასამართლო ძალიან კაფიოთ მიუთითებს, რომ ის საფუძვლები, რომელიც შეიძლება საკმარისი იყოს პირის პირველი დაპატიმრებისას და პირველი წარდგენისას სასამართლოში, არამც და არამც არ არის საკმარისი მისი პატიმრობის ვადის გაგრძელებისთვის. ძალიან საფუძვლიანი არგუმენტები უნდა დადოს პროკურატურამ, თუ რატომ არის აუცილებელი პირის მიმართ პატიმრობის ვადის გაგრძელება. ფაცურია საქმეში ევროპულმა სასამართლომ პატიმრობის ვადის გაგრძელება განსაკუთრებით სერიოზულ დარღოვად მიიჩნია და აღნიშნა. სასამართლო განსაკუთრებით არის შეშფოთებული იმ ფაქტით, რომ ვაკესაბურთალოს რაიონულმა სასამართლომ განცხადებლის სამართალში მიცემისას გადასინჯა და გააგრძელა პატიმრობის ვადა. იმის ნაცვლად, რომ აღესრულებინა საკუთარი ვალდებულება, დამაჯერებელი დასაბუთება მიეცა გაგრძელებული პატიმრობისთვის, იგი დაეყრდნო წინასწარ დადგენილ ფორმას და მის აბსტრაქტულ დებულებას. ექსპერტები ამბობენ, რომ ქვეყანაში, სადაც ციხეები გადატვირთულია, აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების ძალიან მაღალი მაჩვენებელია. პატიმართა რაოდენობა საქართველოში 2004 წელს 7867 იყო. 2006 წელს ნულოვანი ტოლერანტობის გამოცხადებამ 15465-მდე გაზარდა. 2008 წელს 18659-მდე, ხოლო 2011 წლის 1 იანვრის მონაცემებით 23684 ადამიანი იხდის სასჯელს. ხშირი გამოყენება წინასწარი პატიმრობის, როგორც აღკვეთის ღონისძიების პირველ რიგში, ხელს უწყობს კი არა გვევლინება მთავარ მიზეზად საჯელახსრულებს დაწესებულებს გადატვირთვის, რაც მერე უკვე პრობლემას უქმნის ასევე სხვა იქყოფ პირებს, ვინაიდან ისინიც ექცევიან შესაბამისად გაუარესებულ პირობებში, იქიდან გამომდინარე, რომ პატიმართა რაოდენობა აჭარბებს დაშვებულ ლიმიტს. წამების საწინააღმდეგო ევროპულმა კომიტეტმა 2010 წლის ანგარიში უკმაყოფილება გამოთქვა გარემონტებული საჯელახსრულების დაწესებულებების გადატვირთულობასთან დაკავშირებით. მაგალითად, გეგუთის მერვე საპყრობილის შესახებ წერია: საერთო საძინებლების დიდი ნაწილი გადაჭედილი იყო და პატიმრების ნაწილს მორიგეობით ეძინა. რატომ აკმაყოფილებს სასამართლო პროკურორების მოთხოვნების უდიდეს ნაწილს, თანაც დასაბუთების გარეშე? ყოფილ მსჯავრდებულებს და ექსპერტებს თავიანთი ახსნა აქვთ. ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, ბერკეტი ადამიანის გატეხვის, რა, როდესაც ახლა უკანონოდ ადამიანი ჩავარდნილია ციხეში, მისი პირველი აზრია, რომ რამენაირად დააღწიოს თავი ამ სიტუაციას და ხშირად საკუთარ თავზე იბრალებს ნებისმიერ რაღაცას. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი ანალიტიკოსის მარიამ გაბედავას თქმით, ადამიანებზე ისიც ახდენს დიდ გავლენას, რომ სასამართლო გადაწყვეტილებების მხოლოდ 0.1%-ია გამამართლებელი. ამიტომ ბრალდებული მცირე სასჯელის სანაცვლოდ ნებისმიერ პირობაზე თანახმაა, იმ შემთხვევაშიც თუ კი დამნაშავე არაა. ჩვენთან სისხლის სამართლის საქმეებში გამართლების მაჩვენებელი 0.1%-ა და მეტი არა. უბრალოდ რწმენაც აქედან გამომდინარე სასამართლოს მიმართ ძალიან შერყეული არის. უბრალოდ ადამიანს არჩება სხვა არჩევანი ხშირ შემთხვევაში, რომ დაამტკიცოს თავისი უდანაშაულობა და სიმართლე. როდესაც
პირი ხვდება თავდაპირველად პატიმრობაში, თუნდაც ვთქვათ 60 დღიან პატიმრობაში. ამის შემდეგ ის მზად არის გაცილებით მეტი თანხაც გადაიხადოს, წავიდეს ნებისმიერ შეთავაზებაზე, ყველა ზომას მიმართოს ოჯახმა, რათა თავი დაიხსნა სწორედ ამ პატიმრობისგან და გირაოს სანაცვლოდ მოხდეს მისი გათავისუფლება. მაგალითად შეგვიძლია საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერით გახმაურებული ბახუტოვის ამბავი მოვიყვანოთ. წყემსი ლაშა ჩოფიკაშვილის გაუჩინერებიდან ერთი კვირის შემდეგ მისი მკვლელობის ბრალდებით ფერმაში მომუშავე ალექსი ბახუტოვი დააკავეს. დაკავების შემდეგ წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს. ბახუტომა და მისმა გერმა ირაკლი ციციშვილმა გამოძიებას აღიარებითი ჩვენება მისცეს. აღწერეს როგორ მოკლეს ჩოფიკაშვილი და დამარხეს მეტრნახევარ სიღრმეზე. თუმცა მათ მითითებულ ადგილზე პოლიციამ გვამი ვერ იპოვა. ახალ ჩვენებაში ბახუტომა განაცხადა, რომ გვამი ცხენის ურმით წაიღო და მდინარე სტორში გადააგდო, რაშიც სამი ახალგაზრდა დაეხმარა. ჩვენებაზე დაყრდნობით სამი ახალგაზრდა დააკავეს. თავდაპირველად ბრალდებული ახალგაზრდები ჩადენილ დანაშაულს არ აღიარებდნენ. დღეს ერთ-ერთის ალექსი ცოციაშვილის დედა ამბობს, რომ შვილმა ჩაუდენილი დანაშაული ციხეში არსებული გაუსაძლისი პირობების გამო აღიარა. ჩემი შვილი ციხეში ისეთი მომაკვდავი გამოასვენეს იქიდან. აი ეს გაფიცვები რო იყო, მიტინგები რო იყო, ისეთი ნაღველი შეტევა ჰქონია, რომ კინაღამ ციხის კარები ჩამოუღიათ პატიმრებს, რომ ბავშვი გვიკვდებაო. 20 კაციან საკანში 120 კაცი იყო იმ ისა პაპანაკება სიცხეში. ესე იგი გაუსაძლის პირობებში იყო ჩემი შვილი. სამი ადამიანი იწვე ერთად და ოჩერედით იწვნენ ხოლმე ისეთ პირობებში და იძულებული გახდა ეხლა. დანაშაული რომ არ მომხდარა, იმით დადასტურდა, რომ პროკურატურის და სასამართლოს მტკიცებით გარდაცვლილი ლაშა ჩოფიკაშვილი, რომელსაც ოჯახმა 40-ის კი გადაუხადა, რამდენიმე კვირის შემდეგ სახლში დაბრუნდა. აღმოჩნდა, რომ ჩოფიკაშვილი ცხვარში მწყემსად იყო წასული. მიუხედავად ამისა, ახალგაზრდებმა მისი ცოცხლად გამოჩენის შემდეგ ციხეში 5 თვე დაყვეს და ისინი არავის გაუთავისუფლებია. საბოლოოდ სამივე მათგან სასამართლოსთან თანამშრომლობის გამო საპროცესო შეთანხმება გაუფორმეს. ბახუტომა კი ჩვენება კიდევ ერთხელ შეცვალა და ამჯერად მკვლელობის მცდელობა აღიარა. თუ არ ვაღიარებდი, ალბათ დამტოვნენ ან სამუდამო პატიმრობას მომცემდნენ, ან რა ვიცი მე თვითონ რას მოიფიქრებდნენ და რას გამეკეთებდნენ. ხო იმაზე იყო დამოკიდებული, მათ ხელში ვიყავდა მე რა შემეძლო. ჩოფიკაშვილის გამოჩენის შემდეგ ბახუტოვი ციხეში კიდევ 6 თვე იჯდა, რის შემდეგაც ისიც საპროცესო შეთანხმებით გაათავისუფლეს. ჩაუდენელი დანაშაულისათვის ბახუტოვი ახალგაზრდებთან ერთად პირობით სასჯელს დღემდე იხდის. საქართველოს უზენაესი სასამართლოს 2010 წლის მონაცემებით გირაოს შეადგენს აღკვეთის ღონისძიების საერთო რაოდენობის 30%, რაც ექსპერტების განმარტებით ძალიან დაბალი მაჩვენებელია. წინასწარი პატიმრობების შეფარდებასთან დაკავშირებით გაკეთებულ კვლევაში ვკითხულობთ, რომ წინასწარი პატიმრობის მსგავსად გირაოს შეფარდების გადაწყვეტილებებიც სტერეოტიპულია და ზოგადი ხასიათის ბლანკეტური ნორმებით შემოიფარგლება. ამიტომ სასამართლო იძლევა, სტრასბურგის სასამართლო იძლევა რეკომენდაციას, რომ თითოეული საქმის განხილვისას ინდივიდუალური გარემოებები, ინდივიდუალური ეკონომიური მდგომარეობა, სოციალური გარემო და ყოფიერება უნდა იქნეს მიღებული ეროვნული ხელისუფლების ორგანოების მხრიდან ყურადღებაში და შესაბამისად სწორედ აქედან გამომდინარე უნდა იქნეს განსაზღვრული ჯეროვანი და გონივრული გირაო, რომელსაც შეუძლია უზრუნველყოს ის, რომ პირი გამოცხადდეს არსებით სამართალ წარმოებაზე სასამართლოში. კანონით სასამართლოში საქმის დასრულების შემდეგ გირაო ეჭვმიტანილს უნდა უბრუნდებოდეს. იურისტების თქმით კი საქართველოში გირაოს სახით შეტანილი თანხა თითქმის არასდროს ბრუნდება ბრალდებულთან. უმრავლეს შემთხვევაში დგება პირის გამამტყუნებელი განაჩენი და გირაო ჯარიმაში გადადის. მოგეხსენებათ, თუ კი შემდგომში საპროცესო შეთანხმებაზე იქნება საუბარი, გირაოს სახით გადახდილი თანხა რჩება ბიუჯეტში და მე მაგალითად არ მახსოვს ნამდვილად ისეთი საქმე, როდესაც გირაოს თანხის რაღაც ნაწილი მაინც დაბრუნებოდა ბრალდებულს. აუცილებლად რა თანხასაც ის იხდის გირაოს სახით, შემდგომში მას თუ დაემატება, თორე ნამდვილად არაფერი არ აკლდება. საპროცესო შეთანხმებებით დასრულებული საქმების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. თუ 2005 წელს საქმების დაახლოებით 12% მთავრდებოდა საპროცესო შეთანხმებით, 2010 წელს მისი რაოდენობა 80%-ამდე გაიზარდა. ფულადი ჯარიმა, როგორც სასჯელის სახე, საქმეთა უმრავლესობაშია გამოყენებული. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ საპროცესო შეთანხმებების შესახებ კვლევა ჩაატარა, რომლის მიხედვითაც საპროცესო შეთანხმებების შედეგად 2009 წელს ბიუჯეტში შესული თანხა 61,154,311 ლარს შეადგენს. როცა სასჯელი არის ფულადი,
თუ ხარ ღარიბი, რა თქმა უნდა, უფრო ნაკლებად შეგიძლია გადაიხადო ჯარიმა, ვიდრე იმ ადამიანმა, ვისაც უფრო მაღალი შემოსავალი აქვს და მაღალი ქონება აქვს, ეს ცხადია, მაგრამ მეორე დილით 18 თებერვალს სტუდია მონიტორის ერთ-ერთი გახმაურებული გამოძიების მიხედვით ძმები მილდიანები სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის თანამშრომლებმა ხელყუმბარისა და სუბოტექსის შენახვისთვის დააკავეს. თუმცა თვითმხილველების თქმით მათ ჩხრეკის დროს არც სუბოტექსი ჰქონდათ და არც ხელყუმბარა. დაკავებიდან ორ დღეში პროკურორმა ძმებს საპროცესო გარიგება გაუფორმა და სასამართლომ თითოეულ 3000 ლარი ჯარიმა შეუფარდა. ოჯახს თანხი შოვნა გაუჭირდა. მისი ნაწილი ნათესავებმა შეაგროვეს და თანხა ბიუჯეტში გადარიცხეს. ოჯახში რაც ყავდათ, სამი ახარი ყავდათ, ის გაყიდეს მისი საფასურზე. დანარჩენი საპროცენტოც იყო აღებული, არის აღებული, პროცენტოდაც არის აღებული და ვერ გავიმეტეთ. ჩვენ ბიძიები და დეიდები, მამიდები, ყველამ ცოტა პატარა წვლილები მიუტანეთ და აი იმით ვამჯობინეთ, რომ მაგათი გარეთ ყოფნა ვამჯობინეთ, ვიდრე ციხეში ჯდომასაც და ფულის ჩაბარება, აი იმიტომ მოხდება ეს ფულის ჩაბარება.